აი ეხლა ვიმყოფები წაღვერში და ეს არის ზედაწყაროებზე ვარ ამოსული, ანუ ქვედაზე არა. ვინც იცით ეს ზედა და ქვედაწყაროები და აი მოკეთ ეს არის რკინის შემცველი წყალი. აი ნახეთ, ისეთი დიდი რაოდენობით არის რკინა, რომ აი ყველაფერი არის, აი ნახეთ ნარინჯისფერში. Da gemot an faktiorat rogorc rkina isetia iseti gemo ak o zalyan gemrielia vavsep ai aktan kargat kainapori todis khalkhi ar aris dgas imetoro an karia magram svachers bolos viqavi erti 3-4 tsves mongoni upro adre da anu ak ese ariqo gaketebuli ai khla aris zalyan kargat gaketebuli ai nakhet იანა ახლა შენ შეხედა ვიდეოს და შენ ვიცი რომ ძალიან დაგაინტერესებს. აი ძალიან ლამაზად არის. და ირგვლივ სიმწვანე, სილამაზე, უბრალოდ დღეს ქარია და ხალხი არ არის, რიგებიც არ არის წყალზე. აუ ძალიან კარგი ფერებია, ნახეთ როგორი ხასხასა მწვანე, ვაიმე რა კარგია. ხარი ჟანგბადი, ჟანგბადი, ჟანგბადი. აი რკლის სიმწვანე. ეს ჩემი ორცალიშვილი. მოკეთ. ძალიან ცილამაზია. სტენდზე საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია. მოკეთ. წაღვერის სამკურნალო სუფრის მინერალური წყალი, ესე იგი ჩვენებები. დაავადებების შემთხვევაში, აი პროფილაქტიკის მიზნით 3-4 ჯერ. აი ეგ წერია ჭამათა შორის შუალედში. ანემია, გასტრიტი, ღვიძის და სანაღლე გზების დაავადებები, შაქრიანი დიაბეტი, პანკრეასი, შარდსასქესო სისტემის დაავადებები, მოკეთ. და აი ნახეთ რა, ეს სხვაჩერს არ ვიცოდი. ტემპერატურა, ღვიძის და სანაღლე გზების დაავადების შემთხვევაში უნდა მიიღოთ შემთხვევაში. და ასევე შაქრიანი დიაბეტი და პანკრეასის დაავადებები ჭამათა შორის შუალედში შემთხვევაში. წყაროს ბუნებრივი ტემპერატურა დანარჩენია, ესე იგი მაცივარში არ ინახება. შენიშნა ბავშვებისთვის პროფილაქტიკის მიზნით დასაშვებია საშუალოდ 5-10 მილიგრამი კილოგრამ წონაზე დღის განმავლობაში.